მოგვპარე რამე წაგაარტყვი ჩემი ნაწვალები ფულით საწავალ რა შენი ტრაკის საქმეა. გუშინ კონცერტის მერე გვიან წამოვედი და აი დღეს ქორწილში ვარ, დილამდე გზაში ვიყავი და რა მინდა ავღნიშნო. რაზე ვნერვიულობ და რა მეფიქრება, იცი? გაჭირვებამ კი არა, დაბოღმილობამ, სხვისი ჯიბის დაცვამ, დაბოღმილმა ერთმანეთის შურმა მაიღუპავს ქვეყანას, გაჭირვება კი არა. იმენა სანამ ეს ბოღმიანები არ დეილევით, არ დეილევით, თქვენ ხართ ბოღმის ბუკეტები ძმაო. ხალხმა ცხოვრება რაღაცა მეიკლო და მოვიდა კონცერტზე და აი მთლად რომ კონცერტზე არ გესმინა, აი ერთმანეთის ბედნიერებით ვტკბებოდით. დამჯდარე ბიჭო კლავიატურასთან და ილანძღებით. და გვლანძღავთ და ხალხს ლანძ შეურაცხყოფებს აყენებთ და ბიჭო თქვენ ხართ საქართველოს პრობლემა ძმაო. მე წამშალეთ აგერ თუ გინდა მე საქართველოს პრობლემა თქვენ უფრო ხართ, ვიდრე ამ მთავრობა ან რამე მიხდი თქვენ რომ ეს ხალხს 300 რამე 100 000 მაინც იყო და ილანძღებით იქა ბიჭო მოგვპარე რამე წაგაარტყვი ჩემი ნაწვალები ფულით საწავალ რა შენი ტრაკის საქმეა ბლია. აგვიმარჯოს კაებს და თქვენ დამპლები მასე დამპლურად იქნებით 100 წელი.